მოვიწყვილა მშვიდობის, როგორ ხართ? მომხარეთ კარგად ყველა. გისურვებთ ყველას მშვიდობიან წარმატებულ დღეს. როგორც იქნა შემოვედი სამზარეულოში გოგოებო და ყავა მინდა ეხლა ძალიან გუშინ იყო ამას უყურეთ, აი ამას უყურეთ რა. ანაირად მოკ. გუშინ იყო ძალიან კარგი დღე. ნიკა კი იმაში იყო როქვია დარბაზში. დიდი ხანია ხოლმე 3 საათამდე მაინც 2 საათზე მეტი 3 საათი. გია ისვენებდა და მთელი დღე მე გიამ და მათემ გავატარეთ ერთად და რავი თამაში, მოკლედ სიხარულში ვისაუბრეთ, დაიბადა რაღაც ახალი იდეები, ახალი გეგმები ერთად. მე ხო ჩემი გეგმებიც მაქვს დავწერ ხოლმე და სურვილები, მაგრამ მე და გიამ ერთადაც ვისაუბრეთ რაღაც გეგმებზე, რომლებიც აუცილებლად შესრულდება და ძალიან კარგი იყო გეგმები, სურვილები. ძალიან მნიშვნელოვანია ეს სულიერი ერთობა. ერთი წუთი დედაჩემი მირეკა. დედაჩემმა დამირეკა და ველაპარაკეთ. ხო, და მაგას ვამბობდი, მახსოვს ისევ, რასაც ვამბობდი, რომ სულიერი ერთობა ძალიან მნიშვნელოვანია ჩემო სიხარულებო რა, ოჯახში ცოლ-ქმარ შორის განსაკუთრებით ძალიან მნიშვნელოვანი. თუ არა და წინ რაღაცნაირად ვერ მიდიხარ. ხარ ერთ ადგილზე გაჩერებული და მე მინახია ესეთი ოჯახები, რაღაცნაირად რომ ძალიან საერთოდ რომ ცოლ-ქმარი ერთმანეთთან ვერ მეგობრობენ, უბრალოდ ცოლ-ქმარი უბრალოდ ქვიათ, რომ ცოლ-ქმარი არიან და მერე ერთ-ერთს აწვება ხოლმე მთლიანი ძალა და ბიბლიაშიც არის რა შედარებული ძალიან კარგად აი ეგეთ ოჯახებზე, რომ ეს უღელი უნდა იყოს თანაბარი, თუ არ არის თანაბარი, მერე ერთს ძალიან აწვება მგლებზე ეს მთელი ისა მთელი ძალა ოჯახის წინ წაწევისა. აი როგორ გითხრათ, ხო ხდებით, რასაც გულისხმობ და როცა ეს უღელი არის თანაბარი, მაშინ ერთად იწევენ ცოლიც და ქმარიც ამ დღეს და რა თქმა უნდა, არც ერთს არ აქვს ძალიან დიდი ძალა, არ აკეთება ძალიან დიდი ძალა და ეს ტვირთი თანაბრდება, ანუ ორივეზე ერთნაირად ნაწილდება. ესეთი ოჯახები არიან უფრო, რა თქმა უნდა, წარმატებულებიც და ესეთ ოჯახებში არის სიმშვიდე, ბავშვები არიან გალაღებულები და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ სანამ გადაწყვეტავს გოგოც და ბიჭიც, რომ შეუღდნენ, დაფიქრდნენ, ძალიან კარგად გაიცნონ ერთმანეთი, სხვათა შორის მარტო ერთმანეთი კი არა, ოჯახის წევრები, მათი მშობლები, იმიტომ რომ ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. როცა უკვე ოჯახს ქმნი, ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ვინ ყავს მაგას. ეს მე მინდა ყავა ეხლა და გავლიოთ და ბანანი ხო ვიყიდე გუშინ და ყავა და ბანანი როგორ მომენატრა, აი ეს გემო. აღარ მინდა შოკოლადები, აღარ მინდა რაღაცები, აღარ მინდა რა ტკბილი, ახმაკმარს. და მინდა ბანანი. ხო, მე უნდა შევწვა ფილე. ჩვენი წყალი
თბილისში არის ძალიან კაი წყალი გოგოებო. ამიტომ როცა ვადუგებ, ნალექი საერთოდ არ არის ჩაიში. საერთოდ გორში არის აი არ ვიცი რა გითხრათ. ძალიან მარილიანი წყალი. ნალექი უკეთდება ყოველდღე უნდა ჩაიდანს გარეცხვა და გახევა და მოვლა ხან ძმას თვასხავ ხოლმე იქ ხან ლიმონს წურავ შიგნით და წამოვადუღებ ხოლმე მოკლედ აი ყოველდღე უნდა ეს მორჩა ეს გავრიცხოთ და ამაში სუნელები ფისტი ძალიან დიდია, მაგრამ რაღაცაში რა ვიცი. რამეში გამომადგება. ნესკაფეს მოწვე. და ეს კიდე გავლიოთ არაქისის კარაქიც მაქვს და ეს როგორ არის? ეს არაქისის კარაქი გოგოებო, ყურზე წასული მე დიდად არ მომწონს. ჩვეულებრივად აი ესე ვამოვიყო და ესე საირო ყურის გარეშე ჯამო უფრო მომწონს ვიდრე უფარი. ადრიანად მე შევუდექი საქმეს. საერთოდ მანქანა ჩავხდებ. დავლეცხავ. მე მივყვები და გავაკეთებ ყველაფერს, რაც მან გასაკეთებელი. ნაბიჯი ბუში ხო ვიყიდე რაღაცეები და ვიყავი დილით, იმიტომ რომ 4-ის მერე მაქვს თუ მიხვალ აღარაფერი დაგხვდება, უნდა იცოდე წინ. ბანანი უკვე აღარ იყო, ძალიან ცოტა იყო. ბანანი იყო უკვე ძალიან ცოტა. დილით 12 საათი, რა ვიცი, უფრო ადრე. ეს გემო. ავა და ბანანი მახსენებს გვიილაში რომ მუშაობდი აი მაგ პერიოდს და სხვათა შორის არ იყო ცუდი. მიყვარს გოგოები, უნდა გავუვარო ერთი თან მივწერო მოვიკითხო. მიყვარს ძალიან ეს გოგოები. ჩვენი მენეჯერი ძირითადად ეხლა კონსულტანტები და მოლარები უფრო იცვლებია ხოლმე, მაგრამ მენეჯერი ისევ არ ვიცი და დიასახლისი. ორივე ძალიან მიყვარს, ძალიან კარგები არიან. ხო და
აი ახლა მახსენდება დილით რომ მივდიოდი ხოლმე. მაღაზიას ვაღებდით ჩვენ მოლარეები. არავინ არ იყო. და ყავას მივიწმევდი. იმ დღეს მომწერეს, რომ ჟანა ალბათ გემახსოვრებაო. რამდენ ხანში დაიკელი ესწონაო და როგორ არ მახსოვს, ზუსტად 1 წელში დავიკელი. ზუსტად 1 წელი, რო გაჩერდა ჩემი წონა 60 კილოზე. აი ზუსტად შესრულდა 1 წელი. შარშან ზაფხულში დავიწყე და წელს ზაფხულში გაჩერდა წონა. შარშან წინ 2023 წლის ზაფხულში დავიწყე. ისე მახსოვს, ჯერ ისევ კუტკუნა ვიყავი გიას დასთან რო ვიყავით ზაფხულში, მანგლისში. მაგრამ კლება უკვე მქონდა დაწყებული მაშინ. გვირილაში რო მივედი ვიყავით კუტკუნა ისევ, მაგრამ უკვე მახსოვს 2 შარვალი მქონდა ნაკიდი ვილვეტის შარვლები და შედარებით უკვე რო ჩავიცვი მომიხდა და გამეხარდა. მე ნელ-ნელა დავიკელი და წელს უკვე ზაფხულს ხო იცით რომ როგორც ვიყავი უფრო სწორად 2024-ში. რაღაც მომენტში შემეშინდა რომ წონა აღარ ჩერდებოდა, მაგრამ გაჩერდა და გაჩერდა 60 კილოზე. და ვარ 60 კილო. არც მეტი და არც ნაკლები, ვჭამ, არ ვჭამ. ანუ რატო არ მიმატებ იცით გოგოებო? ვჭამ ყველაფერს, მაგრამ ცოტას ვჭამ ძალიან. ვერ ვჭამ ბევრს. ვერ ვჭამ, გულით რომ მინდოდეს ვერა. და რას მიიწმევდიო? ყველაფერს მივიწმევდი მაშინაც. ძალიან ისეთი მკაცრი დიეტა არ მქონდა მე. და თუ ვიყავი დამოკიდებული ტკბილზეო და ვიყავი კი არა, ჩემი პრობლემა ეგ არის. ეგ იყო. აღარ არის. აღარ ვარ დამოკიდებული ტკბილზე, მაგრამ ვიყავი. ვიყავი და ნენელა ეს დამოკიდებულებაც გაქრა. ზუსტად ბანანი იყო ის ჩემი მშველელი. ტკბილზე დამოკიდებულება რამაც გამიჭრო და მიშველა. ბანანი. თავიდან ოღონდაც ტკბილი არ მეჭამა, ბანანს ისიც რამდენს ვჭამდი, რომ დავიწყე დიეტა. ხან 5-ს ვჭამდი დღეში. 5 წელს. ძალიან ბევრ ვჭამდი.
ბანანის ყიდვას ვერ ავუდიოდი, ასუქებს რომ ამბობენ ხოლმე რა, ასუქებს არ ასუქებს არ დაიჯეროთ. 5 წელს ვჭამდი ხოლმე ბანანს. რომ მომიდებოდა ტკბილი ბანანი. ბანანი. მე ნენელა, არ ვიცი, დღემდე არ ვიცი რა მოხდა ჩემ ორგანიზმში. ნივთიერებათა ცვლაც ალბათ დარღვეული იყო და ეს ყველაფერი მოწესრიგდა თუ რა მოხდა. შემიყვარდა ცილოვანი საკვები, ვგრძნობდი რაღაცა ორგანიზმი, როცა იკლებ, გრძნობს ადამიანი. რო ვიკლებდი, ვგრძნობდი, ორგანიზმი განიცდი და რაღაცნაირი შეგრძნება, ვერ ავხსნი რა. დაკლების შეგრძნება ქშია. ძალიან ქშია. მაგრამ მაგ დროს ხოლმე მინდა ხოლმე კვერცხი. ძალიან მშია ხოლმე და არ მინდა ხოლმე ტკბილი, არ მინდა ხოლმე ამცხვარი გახსენება, არ მინდა ხოლმე ამ ყველაფრისა, საერთოდ. აბაბაბა. მინდა ხოლმე რაღაცა ცილოვანი და ძირითადად არის ხოლმე კვერცხი, მაგ დროს ხოლმე წვავ კვერცხს. ანუ ხაშა უფრო წვავ, იმიტომ რომ შემწვარი უფრო შემიყვარდა ამ ბოლო დროს კვერცხი. ხო და თან ნიკაც უკვე მაგ დროს იყო ხოლმე სწორკვებაზე, ვარჯიში დაწყებული ქონდა, მე რომ მაგას გავდიოდი, ამ დიეტის პერიოდს, ანუ სწორი კვების პერიოდს, სწორკვებას ვეძახი, იმიტომ მე არ მიშიმშილია გოგოებო, არ მიშიმშილია. რო ნახოთ ჩემი ვიდეოები, სულ მიმქონდა საჭმელი სამსახურში, სალათები აუცილებლად ბოსტნეული მიმქონდა, ჩემთვის ვაკეთებდი ხოლმე იმას ჭარხლით, სტაფილოთი ხშირად ვაკეთებდი, იმიტომ რომ ეგეთი რაღაცის წაღება უფრო რაღაცნაირად ადვილი იყო რა და მიმქონდა ხოლმე ეს სალათები ჭარხლით და სტაფილოს შუშავდი ხოლმე და მიმქონდა. და ჭახალი და კარტოფილი, რას იცახიან, ვინიგრეთი. ეგეც. და ნიკას ვუწვავდი ხოლმე ყოველდღე ფილეს და ორ ნაჭერს ხოლმე ვიღებდი მეც. ყოველდღე ხა დღესაც ვუწვავ მე, სულ ვუწვავ ნიკას ფილეს. ყოველდღე 1 კილო, ეხლა აღარ ვჭამ მე ხოლმე ფილეს, დიდად არ მინდება, მაგრამ ყოველდღე ნიკას 1 კილოს ვუწვავ და თან მაგისია მარტო ეს 1 კილო ჩვენ არ ვჭამ. ხო და ვიღებდი ხოლმე ორ ნაჭერს და მივირთმევდი ორ ნაჭერ ფილეს, თითქმის ყოველდღე. ვაკეთებდი ხოლმე კიდე თუ გახსოვთ კატლეტებს, ქათმის ხოთს ვატარებდი და ვაკეთებდი ხოლმე ქათმის ხოცისგან, ფილესგან კატლეტებს. მაგასაც მივირთმევდი ხოლმე და ეს ცილოვანი ფაქტიურად ცილოვანი კვება დამეხმარა კვერცხს კიდე, კვერცხიც მქონდა ჩემ რაციონში, ბანანი და ტკბილი მქონდა ფაქტიურად ნულამდე დაყვანილი, თუ ძალიან მომიდებოდა ვაფლს ვიყიდიდი ხოლმე, პატარა ვაფლები რო არის, მილკასი ეგეთი მაღაზიაში და ძალიან თუ მომიდებოდა რაღაცას ვიყიდიდი ხოლმე ტკბილს. და იმდეს არ ვჭამდი, ახლა როგორც მანამდე ძალიან ბევრ ტკბილს ვჭამდი მე. საჭმელს არ ვჭამდი ფაქტიურად, ტკბილი. ანუ ტკბილით ვიკმაყოფილებდი ამ შეგრძნებას, შიმშილისას და ეს არის ყველაზე ცუდი. იმიტომ რომ ინსულინი მირბის, ძალიან მიფრინავს, მაგ დროს როცა ქშია და თითქოს გაკმაყოფილებს და ორგანიზმს სუშია. ის არ გაკმაყოფილებს და სუქშია და სუტკბის ჭამს, ქშია და ჭამტკბის და მე სუქდები, ფუქდები და არ ვიცი, ძალიან ცუდია ეგ, ძალიან. ორგანიზმისთვის არის ძალიან ცუდი. ყველაფერს ცუდს ალბათ გააჩენს ეგ, რა ვიცი. როცა მე ჩემ თავს რასაც ვუკეთებდი. საჭმელს არ ვჭამდი რა, ფაქტიურად. ყავა და პეჩენია. თითქოს ბევრს არ ჭამ მაგასაც, მაგრამ გიგროვდება კალორიები ძალიან ბევრი დღის განმავლობაში და ეს გასიებს ადამიანს და ეგ არის ძალიან ცუდი. მე ძალიან შემეშინდა რომ შაქარი არ დამემართოს მეთქი.
იმიტომ რომ ფეხებში მქონდა საშინელი ჩხვლეტები, ბოლოს დამეწყო ეგეთი რაღაცები მткиო და ფეხის გულებში მქონდა ჩხვლეტები ძალიან. და ძალიან შემეშინდა ერთი სიტყვით, რომ დიაბეტი არ დამემართოს. თქო, მე ექიმთან წავედი, რა თქმა უნდა, გადავრჩი მაგ ყველაფერს არ მაქვს არაფერი მსგავსი, მაგრამ მოვასწარი ერთი სიტყვით. მოვასწარი, თორე დამემართებოდა ნამდვილად. იმიტომ რომ ვიყავი ძალიან დიდი წონა. 94 კილო ვიყავი, რომ დავიწყე. მანამდე ასიც ვიყავი. ერთი პერიოდი მქონდა ძალიან რთული და ანუ მოვიმატე. ნახეთ როგორ იყო თბილისში რო ჩამოვედი, არ ვიყავი მაგ ხელა. მე ძალიან რაღაც შემემთხვა რა, სანერვიულო. მქონდა ძალიან რო იტყვიან, რა ვიცი, აღარ მინდა ამაზე ლაპარაკი, მაგრამ ცუდად მომეიქცნენ და მაგაზე ძალიან ვინერვიულე და ანუ მოვიმატე ისე. ჩემი პრობლემა არის ხოლმე ეგ ნერვიულობა. ნერვიულობაზეც ვიმატებ, მარტო ტკბილიზე არა, ანუ ალბათ მაგ დროს ვჭამ ხოლმე მე ბევრ ტკბილს და მაგიტო უფრო. ჩემ ძმაზე საერთოდ 100 კილო გავხდი, მე ჩამოვედი სხვათა შორის თბილისში რო ჩამოვედი არ ვიყავი მაგ ხელა რა 80 კილო 82-ზე ვიყავი ჩამოსული და მე ისევ მოვიმატე და ამ ნერვიულობაზე გავხდი 92-13 კილო. და ძალიან შემეშინდა. წავედი ექიმთან, გადავიკონტროლე ანალიზები, თუმცა დიაბეტი არ იყო, მაგრამ წონა იყო ძალიან დიდი. ხო და ავიყვანე ჩემი თავი ხელში, უთხრი რომ ჟანა შენ გინდა აუცილებლად წონის დაკლება. ფსიქოლოგიურად ამისთვის ვიყავი ძალიან მზად, იმიტომ რომ თან ვმუშაობდი უკვე. ვმუშაობდი, იმიტომ რომ აუცილებლად რაღაცა უნდა შემეცვალა ჩემ ცხოვრებაში მაგ პერიოდში და მუშაობაც დავიწყე. მუშაობა დავიწყე და დავიწყე ეს სწორი კვებაც პლუს და დაიწყო კლება ყოველ დღე რამის 1 კილოს ვიკლებდი, სასწაული იყო ეგ რა. მერე გაჩერდა წონა, მერე ისევ დაიწყო და ესე ჩამოვედი 60 კილომდე და ძალიან მიხარია, ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, ვისწავლე ამ ყველაფერმა ძალიან ბევრი რაღაცა მასწავლა. ადამიანებთანაც ურთიერთობაც იცით როგორ არის. ანუ კიდევ ვსწავლობ, რა თქმა უნდა, მაგრამ აღარ დავუშვებ ვიღაცამ ისე მატკინოს გული, რომ მე ესეთ ადამიანს აღარ მოვიახლოვებ არავითარ შემთხვევაში. იმედენად მატკინოს ადამიანმა გული, რომ ჩემ ჯანმრთელობა შეექმნას საფრთხე. ეს იყო ჩემი გულუბრყვილობა, ჩემი სიალალე, ჩემი არ ვიცი რავი რა დავარქვა. არ ვიცი, მაგრამ ანუ ესეთი რაღაცაც მომივიდა. ერთი სიტყვით. ამას რა თქმა უნდა აღარ დავუშვებ. ძალიან ფრთხილი გავხდი, ძალიან თბილისში გადმოსვლამ ძალიან ბევრი რაღაცა მასწავლა. ჩემ ნაჭუჭში ვიყავი რაღაცნაირად, რო იტყვიან ძალიან პატარა სივრცეში ვიყავი გაზრდილი. ძალიან პატარა სივრცეში, ანუ ძალიან აი ოჯახის წევრები და იმ რელიგიაში რო ვიყავი ხო გახსოვთ? იქაც როგორ იყო იცით? იქაც პატარა ის იყო რა, სანაცნობო წრე, რომლებიც სხვათა შორის ეგ ადამიანები არიან ძალიან პატიოსანი ადამიანები. მე ყოველთვის მithქვია, მე არ მომწონს ძალიან ბევრი რამე მათ და ამ ყველაფერზე მე ვისაუბრე, გამოვედი და ვთქვი და
ისევ მაგაზრზე ვარ, ზემოდან არ მომწონს მმართველობა, რომ იქიდან რომ მართავენ ქვემოთ ამ ადამიანებს და მარიონეტებად იყენებენ, მაგრამ თვითონ იქ ძალიან გულწრფელები, არავინ არ მოგატყუებს, არავინ არ მოგპარავს, არავინ არ გიბოროტებს. ანუ აი ესეთ წრეში ვარ, მორწმუნეების წრეში ვარ გაზრდილი. და თბილისში რომ გადმოვედი, ეს ჩემი მიამიტური ხასიათი ისევ მქონდა, თუმცა ისეთი რაღაცეები შემევთქვა. ერთი არა მარტო გოგოებო, რამდენიმე იყო ეგეთი შემთხვევა, 2-3, რომელმაც ძალიან მასწავლა ჭკუა. რა ვიწავედი ახლა ძალიან გამიგრძელება ვიდეო. გემრიელად დავიეყავა, უგემრიელესი იყო ეს გემო, უგემრიელესი იყო ის რომ გამახსენა ჩემი გოგოები ამ გემომ და მინდა რომ ეხლა ვეწავარ მივწერ ორივეს მოვკითხა. მიყვარხართ ძალიან ყველა, გაკოცეთ და დროებით გავაგრძელებთ მე ამ თემებზე ხოლმე საუბარს, რო და დრო, იმიტომ რომ ითხოვთ ჩემ კლებასთან დაკავშირებით და გაინტერესებთ და დრო და დრო ვისაუბროთ ხოლმე კოცნით და დროებით.